მუზეუმებში ამდენად ხშირად დადიხ? მუზეუმებში ხშირად დავდივარ, როგორც თბილისში, ისე დედაქალაქში, თუმცა ვერ გეტყვი, რომ ყველგან სახარბიელო მდგომარეობაა. ოთა, შენ ბოლოს ვიყავ? ბოლოს ვიყავი 3 თვის წინ. 3 თვის წინ ვიყავი ყვარელში, შეხოთაშორის. აა, კარგია, გულსაც უნდა გითხრა, რომ შემშურდა თქვენი, იმიტომ რომ არა, ხშირად მეც ვერ დავდივარ, უნდა ვაღიარო ჩემი გრაფიკიდან ამდენად. თუმცა ჩემთან შუარები საკმაოდ დიდი აღმოჩნდა, სამწუხაროდ სურვილის მიუხედავად, დაახლოებით სკოლის პერიოდის მერე არ ყოფილვარ არანაირ მუზეუმში საქართველოში, რაც ნამდვილად ძალიან გულდასაწყვეტია. თუმცა ნათი ორველაშვილმა და თამთა ღონღაძემ მოინახულეს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში არსებული მუზეუმები და როგორც გავიგე, ძალიან ბევრი რამ არის შეცვლილი და კონკრეტულად რა ამაზე თავად გვიამბობენ. ანდრო ბედუკაძე 27 წელია ილია ჭავჭავაძის საგურამოს სახელმწიფო მუზეუმის დირექტორია. ქვეყნისთვის გამორჩეული მოღვაწის სახლმუზეუმი ყველაზე რთულ წლებში ჩააბარეს, როცა საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი შიმშილის ზღვარზე იყო და კულტურაზე ფიქრისთვის არავის ეცალა. ილია ჭავჭავაძის ეზოში ორი შენობა დგას: თავად ჭავჭავაძის სახლი და სამოურაო. 90-იან წლებში ორივე ნაგებობა უმძიმეს მდგომარეობაში იყო. 98 წელს უკვე ეს აივანი ჩამოინგრა, საერთოდ აღარ ქონდა. ცოტა ხნის შემდეგ მეორე სართულზე წვიმისგან დაზიანებული ჭერიც ჩამოიშალა. ის სახურავი უკვე იმდენად იყო წამყარი, რომ ჩამოდიოდა წყალი და მთლიანად ეს ჭერი დაბლა ჩამოვიდა და წყალი ჩამოდიოდა. კიდევ კარგი, ეს ჭერი როდესაც ჩამოინგრა, მაშინ ექსკურსი არ იყო, აქ არავინ არ ვახანდა, რომ არანაირ დაზიანდა. მუზეუმში შესვლა სიცოცხლისთვის სახიფათო გახდა. მუზეუმის დირექტორმა პრესკონფერენცია გამართა და სახელმწიფოს და საზოგადოებას აცნობა, რომ უმოქმედობის შემთხვევაში ქვეყანა ილია ჭავჭავაძის სახლმუზეუმის გარეშე დარჩებოდა. მეორე დღესვე გამოჩნდა ასეთი ადამიანი, უნდა გამეცნო, რომ მე გახავართ ჯგუფ ქართულის პრეზიდენტი და მაინტერესებს რა შეასაქმე და როგორ დაგეხმაროთ. აკეთე და პროექტი, გამოცხადდა ტენდერი, სხვადასხვის ხარჯავის სხვა შედგა და მე უკვე დაიწყო ამ სახლის სრული რესტავრაცია. ეს სრული რესტავრაცია ნიშნავდა საძირკვლიდან დაწყებული, ჭერით დამთავრებული ყველაფრის გაკეთებას, მათ შორის იგულისხმებოდა რა თქმა უნდა ნივთები და გამაგრება ისე, რომ საშვილიშვილოდ ყოფილიყო რესტავრირებული ეს სახლი. მაშინ ერთადერთი მოთხოვნა იყო და თხოვნა ფონდ ქართუსაგან, რომ მე არ უნდა მეთქვა, თუ ვინ აკეთებდა ყოველივე ამას. სახლმუზეუმის სრულ რეაბილიტაციას 5 წელი და 1 მილიონი ლარი დასჭირდა. აგიხსნია ბევრი ქარაგმა. ეს თბილისია პოეტ იოსებ გრიშაშვილის სახლი. 1979 წლიდან უკვე სახლმუზეუმი და ბიბლიოთეკა. მუზეუმს პოეტის დის შვილიშვილი ნოდარ გრიგორაშვილი მეუღლესთან ერთად უვლის. თავადაც ამ სახლში დაიბადა. სკოლის დამთავრების შემდეგ ჯერ მუზეუმის მეხანძრე მცველი იყო, მერე უფროსი ბიბლიოთეკარი, ბოლოს კი მართველი გახდა. მას შემდეგ მეორმა წარმოჩაიარა, ხშირად კეთდებოდა ბაში კომუნისტების ძოს რემონტი, მაგრამ კეთდებოდა ისე უხარესოდ. იოსებ გრიშაშვილი ცნობილი ბიბლიოფილი იყო. მის საცავში ასობით უძველესი გამოცემა ინახება, მათ შორის ავტორების ავტოგრაფებითაც. ასევე აგროვებდა მუსიკალურ ინსტრუმენტებს, ძველი თბილისის ყოფის ამსახველ ფოტოებს და საყოფაცხოვრებო ნივთებს, აფიშებს. უნიკალურ კოლექციას განადგურების საფრთხე 2010 წელს დაემუქრა. ჭერი იყო გახლეჩილი სოლი, ინგრეოდა ფაქტიურად. აქ ცხოვრება, გაჩერება საშიში იყო. ჩვენ რომ გავიჟლიტებული დაბლა. ერთ-ერთი ჩემი წიგნის პრეზენტაცია იყო. და თავი მოიყარეს რედაქტორებმა, გამოცხელება ყველანა. ვაჩვენებთ რა, რამ დგოვრობაში ეშენობა. გავიდა რამდენ ხანი და ერთი 4-5 კაცი მოვიდა, ჩვენ ქართულ ჯგუფიდან ავარტო. კარგად შეისწავლეს ყველაფერი. ერთი წეტილი არ დატოვეს გამოუკლებელი და გარედან, შიგნიდან სულ გაკეთდა რეაბილიტაციის რეაბილიტაცია. საპირო მე ძულმე ხტო ჩემო სამშობლომ ხარო. მიზანი გვაქვს ისე, რომ კიბე არ შევცვალოთ და ხელმა საქართველოს ყველა იაროს აკაკის ნაფეხურებზე. სხვა შიგნი დაუკეთა რესტავრაცია.
აკაკი წერეთლის სახელმწიფო მუზეუმის ფონდის მცველი ახლა პოეტის რესტავრირებულ სახლს გვაჩვენებს. იხსენებს იმ პერიოდს, როცა დაზიანებული სახურავის გამო წერეთლის მემორიალურ მუზეუმში წყალი ჩადიოდა და თანდათან ისტორიული კედლებიც პირვანდელ სახეს კარგავდა. აი აკაკის ოთახი, რომელიც ოთახშიდან დაიბადა და რომელ ოთახშიდან გარდაიცვალა მგოსან. აი ამ საწოლზე გარდაიცვალა და საათიც გაუჩერებია ღამის პირველ საათზე, როცა აკაკის მაჯისემა შეწუდა მუშაობა. Музеумის თანამშრომლები გვიყვებიან, რომ აქ ყველაფერი ისეა შემორჩენილი, როგორც აკაკის დროს. ისტორიული ნივთები დაზიანებისგან რომ გადარჩენილიყო, გადაიხურა შენობა, კარის ეკლესია, ბეღელი, მარანი, სასიმინდე, სახაბაზო და აკაკის დედისეული სახლი. თანამშრომლების თქმით, მუზეუმს დამთვალიერებლის გარეშე თითქმის ვერასდროს ნახავთ. აქ ყოველდღიურად შეხვდებით საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ექსკურსიაზე ჩამოსულ მოსწავლეებს. ამჟამად ვიმყოფებით აკაკი წერეთლის სახელმწიფო მუზეუმის საგამოფენო დარბაზში, რომელიც 2018 წლის მაისიდან ფუნქციონირებს. მანამდე აქ წარმოდგენილი ნივთები ფონდში ინახებოდა და მოსახლეობისთვის, ანუ მნახველისათვის ხელმისაწვდომი იყო. Поэтის შემოქმედებით დაინტერესებულ ადამიანებს აკაკის ლიტერატურული მუზეუმის დათვალიერების საშუალება წელს პირველად მიეცათ. აქ ნახავთ აკაკის კარმიდამოს ესკიზსაც. სწორედ მის მიხედვით დაიგეგმა მუზეუმის რესტავრაცია, ისე რომ მისი პირვანდელი სახე არ დაკარგულიყო. დაგეგმილია მდინარე ჩიხურას შენაკადის გონჯურას მხარეს 70 გზივი მეტრის ბეტონის კედელი, რაც დაიცავს წყალდიდობისაგან ბაღს. და თლიანად ეზოს შემოღობითი სამუშაოები. 2020 წელს აკაკის დაბადებიდან 180 წელი სრულდება. მუზეუმის დირექტორი გვიყვება, რომ საიუბილეო თარიღისთვის ამ ადგილას იმ ორი აუზის აღდგენაც იგეგმება, რომელშიც აკაკის დედა ჩიხურის კალმახებს ამრავლებდა. აკაკის მუზეუმის სარესტავრაციო სამუშაოებისთვის ქართულ ფონდმა 2009 წელს 468000 ლარი გამოყო. ის ძალიან იყო დაზიანებული. მისი ზოგიერთი დეტალი და ნაწილი აღარ ექვემდებარებოდა აღდგენას. ჩავანაცვლეთ აი ეს ნაწილი, კედელი ამ სახლის ახალი წაბლის მასალით და მას შეუტარდა დაძველების ეფექტის მქონე სამუშაოები. აკაკი წერეთლის თანამედროვე კიდევ ერთი პოეტის, ვლადიმერ მაიაკოვსკის რესტავრირებული სახლი მუზეუმის ხელმძღვანელმა დაგვათვალიერებინა. ის უკვე 32 წელია აქ მუშაობს და 18 წელია, რაც მუზეუმის ხელმძღვანელია. გვიყვება, რომ რესტავრაციის დაწყებამდე მუზეუმს არ ჰქონდა ღობე, კარიბჭე, სახურავიდან ჩამოსული წყალი კი ექსპონატებს აზიანებდა. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო დიდი სიამაყით ის, რომ ჩვენი მუზეუმის მნახველი ძირითადში არის მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული პროფესიონალი დამთვალიერებელი, პროფესიონალი მნახველი. როდესაც ის მოდის და ნახულობს თუ როგორ ვაფასებთ, პატივს ვცემთ, თუნდაც დიდი რუსი პოეტის ვლადიმერ მაიაკოვსკის შემოქმედებას, ეს კარგად მეტყველებს საერთოდ ჩვენი ქართველი ხალხის დამოკიდებულებას. სამშობლო, სოფელი ბაღდათი, ქუთაისის გუბერნია, საქართველო. ეს არის სიტყვები მაიაკოვსკის წიგნიდან „მე თვითონ“. პოეტი ამ სახლში 1893 წელს დაიბადა და 13 წლის განმავლობაში მამის გარდაცვალებამდე ცხოვრობდა. სახლს მუზეუმის სტატუსი 1940 წელს მიენიჭა და დღეს აქ 5600 ექსპონატია დაცული. ეს არის ლიტერატურული ნაწილი, სადაც ჩვენ ვესაუბრებით მოსულ სტუმრებს მაიაკოვსკის ბიოგრაფიის ძირითად მომენტებს. რესტავრაცია ჩაუტარდა მუზეუმის ლიტერატურულ დარბაზს, სადაც დამთვალიერებლებს პოეტის შემოქმედების სხვადასხვა პერიოდთან დაკავშირებული ფოტო და სხვა დოკუმენტური მასალის ნახვა შეუძლიათ. 2008 წელსში ჩატარდა ძალიან მასშტაბური სარემონტო სამუშაოები, გადაიხურა ეს შენობა, დამოჭდა ეს და გათბობა თვითონ შენობაში, გაკეთდა ლიტერატურული დარბაზი, კაბინეტები, ქვემოთ ჩვენ გვაქვს მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, ბაღდათის მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, შევლო იმასაც ხელი 2013 წელს და დღეს შეიძლება ნებისმიერი მასშტაბის სერიოზული ღონისძიება ჩატარდეს. ქართულ ფონდმა ისტორიული ძეგლების რეაბილიტაცია 90-იანი წლების მიწურულს დაიწყო. 2005-დან 2018 წლამდე კი ქართულ 68.7 მილიონი ლარით დააფინანსა ისტორიულ ძეგლთა დაცვის და გადარჩენის ფონდი. ეს თანხა 800 მეტი ისტორიული ძეგლის რესტავრაციას მოხმარდა.